Kemik magesmit. Მოწყენილები ხო არ ახართ? Არა. კი. აბა როგორ ახართ? თუ მოწყენილები არ ახართ. კარგად? რატო ხართ კარგად? რაგი ხარია? რაგი ხარიათ? Ყველაფერი? ხო. თემა იცით დღევანდელი? არ იცით თემა? აბა შემხედები თქვა? მე მგონი კაი ლექციას აიკითხავ შენ ნეროზურს. Neuroze lekcija imam na taj ki tros uzas neurozi, ali ja mera vic neurozi ra. Jesi ki neurozi na. Ek shen taus kitxe, ama ra vic. Neuroze ega es tema ro shemoktavazes, ekimi kho ara var kats. Psikologi. Kho da mera vic qolaperze morchilebi davtakhtebi metki da, davtakhtebi kholme. Მაგრამ მე რო დავფიქრდი რა უნდა მეთქვა ნერვოზზე უკვე აღარ მივხვდი. ეხლა შეიძლება მე ადამიანმა აიღოს შევიდეს რაღაც ინფორმაცია მოიძიოს სამედიცინო ინფორმაცია. მაგრამ ეგეთი რამის მოსმენა თუ გინდა სამედიცინო თვალსაზრისით ანუ რასთანა გვაქვს საქმე მაშინ მოიწოდით ფსიქოლოგს და კარგად სისტემურად ჩამოაყალიბებდა თუ რა არის ნერვოზი. თუმცა აქ თემა ესეთია, ნერვოზი და იმედგაცრუება, როგორც მე მითხრეს. იმედგაცრუება ცოტა იმედს მაძლევს მე. იმიტომ რომ თლა სამედიცინო სფეროში არ ვიტრიალებთ. იმიტომ რომ იმედი უფრო რაღაც ისეთია აი ადამიანის სულს ეხება. იმიტომ რომ იმედი მომავალს ეხება. იმედი ერთ-ერთი ნიშანია ადამიანის მოდი ასე ვთქვათ, სულიერი სიცოცხლის. სულიერი თორე ხა ცხოველს იმედი არ ჭირდება, რა თქმა უნდა ცხოველს იმედი. ადამიანის ცხოველი რო იყოს იმედი საჭიროება არც მას არ ექნება. და აქედან გამომდინარე, რადგან ნერვოზი იმედგაცრუებას მიაბეს, იმედი სწორედ იმიტომ მომეცა, რომ მარტო სამედიცინო კუთხით არ აინტერესებთ. და ამ შემთხვევაში, რადგან ჩვენ უნდა ვისაუბროთ ეკლესიაში და თანმხლებმა, სამედიცინო კუთხით არ აინტერესებთ, ალბათ სხვა რაღაცა კუთხით. საერთოდ ნერვოს გესმით ჩემი ხმა? საერთოდ ნერვოს რაც შეეხება, ნერვოსთან მეტნაკლებად ყველა შენახებია. თქვენ ხო ესე ხართ? ხო ქონიათ ხანდახან ნერვოზი? ა? ქონიათ. მეც ამ ქონია. მაგრამ არსებობს ნერვოზის ისეთი ფორმები, რომელიც უკვე დაავადებაში გადადის. ანუ როდესაც ნერვოზი იქცევა ფსიქოსომატურ პრობლემად. ფსიქოლოგიური პრობლემა, რომელიც ხორცის პრობლემაშიც გადადის. თუ დაკვირვები ხართ თქვენ, როცა თქვენ ნერვოზი გაქვთ, რისი ბრალია ხოლმე ეს? თუ გიფიქრია იმაზე, რომ აი როდესაც მე რაღაც ნერვოზული პრობლემა მაქვს, ეს ნერვოზული პრობლემა რაღაცამ გამოიწვია. რამ შეიძლება გამოიწვიოს ადამიანში ნერვოზი? ახლა ჩვენ საუბრობთ არა როგორც ექიმი და თქვა რაღაც აუდიტორია, რომელიც სამედიცინო დასკვნებს ისმენს და ლექციას სამედიცინო მედიცინის საკითხებში, არამედ საუბრობთ როგორც სასულიერო პირი და მრევლი, ანუ ქრისტიანები,
ამ პრობლემაზე, როგორც ნებისმიერ პრობლემაზე ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ სულიერ თვალსაზრისით. Რამ შეიძლება ადამიანი მიიყვანოს ნერვოზამდე? Стресма? კი, ბატონო, стресма. Стресი, ანუ განსაცდელმა, ხო? Კვეთრმა განსაცდელმა, რომელიც მოულოდნელად შემოიჭრება ჩვენ ცხოვრებაში. Ბატონო? Მოწყინების სულმა, კი ბატონო. Იქ ცოდვა იყო ნახსენები. Შეიძლება როგორ? Რაღაც მინდა და ვერ ვაკეთებ, ო ძალიან საინტერესოა. Სამსახურში გადაღლა? ხო. Შეიძლება თუ არა ეს ყველაფერი გავაერთიანოთ? Რა არა. Şeyleba tuara es gavaertia, ha tken gaitvarisirat, ben mikrofoni bak da tan qili da, tken arts mikrofoni gavd da tan chulchulebt, amiton komunikatsia kharisqiani ver ari khotna chven sholis. Tsarmoidginet, tu sheyleba es qolaferi gavaertianot eset eset frazashi. Nervozi sheyleba adamani nervozamde sheyleba mivides arastsori tskhovrebis ses. Sheizleba eseti ramosti. Anu adamani ragatsas arastsore daketebs. Arasoret ცხოვრობს და მას შედეგად მიიღო მისი ფსიქოსომატური აშლილობა, რომელიც ნერვოზად იწოდება. Შეიძლება ესე ითქვას. Შეიძლება. Ახლა შემდეგი კითხვა. Რა არის arasoret ცხოვრება? Რას ნიშნავს? Აი ჩვენ თქვით arasoret ცხოვრება. Ახლა თქვა თუ ადამიანი ესაუბრება ათეისტს, რომელიც შეიძლება ფსიქოლოგიც იყოს, ის მოგიწოდებს უდარდელი ცხოვრებისაკენ, არაფერზე არი დარდო, არაფერზე არი ნერვიულო, სხვისი ჭირი ღობეს ჩხირიო, ყოფალებ დახუჭე ყველაფერზე, გულთან არ მიიტანო, რა თქმა უნდა, ეგეთი თუ იქნები მასავით რაღაც. Მოკლედ ესე ნერვოზი არ დაგემართება, თავისთავად ცხადია, როდესაც ის როგორც ამ ბოთლსა დაემართება არანაირი ნერვოზი, იმიტომ რომ არაფერი, ანუ გარე სამყაროს ზნეობრივი თუ ფიზიკური მდგომარეობა ამას ნაკლებად ედარდება, ასევე ადამიანის თუ რაღაცა საგანივით იქნება, მას რა თქმა უნდა არანაირი ნერვოზი არ დაემართება, მაგრამ როცა გვთავაზობენ, რომ ადამიანი ღვთის ხატი მოწოდებული იმისათვის, რომ ყველა უყვარდეს, ესეა ხო ჩვენი ვალდებულებაც გაყვე, ყველა გვიყვარდეს და სიყვარული კიდე ნიშნავს იმას, რომ მზად ვიყოთ თავგან წირვისათვის. Სიყვარული ნიშნავს იმას, რომ თანავუგრძნოთ მოყვას. Და სიყვარული იმასაც ნიშნავს, რომ თანაველმოთ, თანაგზნობა კიდე ადვილად, თანალმობა ეს ძალიან რთული. ხო, გესმით განსხვავება რა არის თანაგზნობასა და თანალმობას შორის. Თანაგზნობა როცა იზიარებ მის მწუხარებას და ტკივილს, თანალმობა როცა მას ჩაენაცვლები და მასავით ტკივა და გაწოხებს. აი წარმოიდგინეთ, თუ ადამიანმა ესე უნდა იცხოვროს, როგორც თქვით, მაშინ ის რჩევა, რომ გულთან არ მიიტანო ახლოს და ნუ ეხლა ერთ ყურში შეუშვია, მეორედან გამოუშვია და დაიყეფონ ძაღლებმა და შენ ყურადღებას ნუ მიაქცევ და ასე შემდეგ, ეს ქრისტიანული გამოსავალი არ არის მდგომარეობიდან. Და მაინც რას ნიშნავს არასწორი ცხოვრება? Ჩვენ თითქოს ეს უნდა ვიცოდეთ და ამავე დროს უნდა სწორედაც ცხოვრობდეთ. Რატომ ადამიანი იტყვის? Რატომ? Და იმიტომ, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ. Აბა ქრისტიანმა თუ არ იცი სწორედ ცხოვრება, მაშინ მინ უნდა იცოდეს. Მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ქრისტიანის სახელი ქვია ესე, ჩვენ ვერ ცხოვრობთ სწორედ, იმიტომ რომ მაინც რაღაც პრობლემები გვაქვს, მაინც გვიჭირს. Მაინც გვემართება ეს ოხერი ნერვოზი ხანდახან და ჩვენ ხედავთ ჩვენს გარშემო უამრავ ადამიანს, მათ შორის ეკლესიის წევრებსაც და ამის ძალიან ბევრი მაგალითი აქვს მოძღვრებს, რომლებიც ნუ არა ვართ გასაგებია ფსიქოლოგები, მაგრამ ჩვენთან ძალიან ბევრი ადამიანი მოდის სწორედ აი ამ პრობლემით. ზოგი ამას ამბობს, რომ ეს პრობლემა აქვს, ზოგს ახლობელი მოყვება ან მშობელი მოყვება ამ პრობლემით, რომ ნუ აშკარად რაღაცა პრობლემა აქვს სერიოზული და ითხოვს ჩვენგან დახმარებას პარალელურად ფსიქოლოგისა და ხან ფსიქოლოგი რო ვერ შველის. ან კიდე ადამიანი არ ამბობს, არც არავინ არ მოყვება, მაგრამ მას ეთყობა, რომ აქვს ნერვოზი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სასულიერო პირებს განსაკუთრებული განათლება ფსიქოლოგიაში არ გვაქვს და ამ სფეროში, მიუხედავად ამისა, ეს გამოცდილება გარკვეულად გვაჩვენებს, თუ ადამიანს რა ჭირს და
მეტნაკლებად ვწtildeობთ ხოლმე. უფრო ეს ჩვენი გამოსილება ემპირიულია, რამე ისეთი სისტემურ ცოდნას არ ეფუძნება, მაგრამ რადგან ფსიქოლოგებისგან განსხვავებით ჩვენ ერთი უპირატესობა გვაქვს. Და ფსიქოლოგი არის ფსიქოლოგი და პაციენტი და ჩვენ ვართ ესე მღდელი ანუ მოძღვარი ქრისტიანი ერის ადამიანი და ღმერთი. სამნი ვართ ხოლმე. ამიტომ როცა სამნი ვართ პრობლემა უფრო ადვილად შეიძლება ადვილად წდება ხანდახ. და ისევ, არასწორი ცხოვრების წესი. შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ ეს ის შემთხვევა, როდესაც ადამიანი არარელიგიურად ცხოვრობს. შეიძლება თუ არა ესეთი რამე ითქვას. ადამიანი არარელიგიურად ცხოვრობს, ეს უკვე ნიშნავს, რომ მას არასწორი ცხოვრების წესი აქვს. თქვენ როგორ ფიქრობთ? მაგრამ აი არაეკლესიური ადამიანი, ან ათეისტი დაგეთანხმებათ? არ დაგეთანხმებათ. იმიტომ რომ ისო დაგეთანხმოთ, ماشي თვითონაც მოინდომებს რელიგიურ ცხოვრებას. ამიტომ ჩვენ როცა ვამბობთ, რომ არარელიგიურობა ცხოვრების ის არასწორი ფორმა, რომელმაც შეიძლება ნერვოზი და ცხოვრებაში იმედგაცრუება და იმედგაცრუება კიდე თავისთავად რა თქმა უნდა ნერვოზს იწვევს. ესა შეიძლება ეგ ვეთქვა, იმედგაცრუება და აქედან გამომდინარე ნერვოზული ხა, როცა თქვათ ჩვენ ამას ვიტყვით, ჩვენ ეს უნდა დავასაბუთოთ კიდევაც, თორე იმას შეიძლება არ მიიღოს, თან მით უმეტეს დაინახოს ჩვენში ნერვოზული ადამიანი. ანუ ნერვოზული რას ნიშნავს? როცა ადამიანი ვერ აკონტროლებს თავის ნერვულ სისტემას. ვერ აკონტროლებს თავის ნერვულ სისტემას, ეს არის ფსიქოლოგიური პრობლემები, აკვიატებები, რაღაც წიკებს რო ეძახიან, ასევე უკვე სომატური, თქვათი გულის პრობლემა შეიძლება გაუჩნდეს, უნთქვა რაღაც ჩაკეტილი სივცის შიში, სიბნელის შიში, მარტყოფნით და ასე შემდეგ, ათასი პრობლემა არსებობს, ხო, ფსიქოლოგიური, ნერვოზული. კიდევ ვიმეორებ, სუფთა ფსიქოლოგიური, აკვიატებების სახი და წიკების სახი და ფიზიკური, ფიზიკურში გადასული. და როცა ის როცა უწმუნო მიგვანიშნებს, რომ კი მაგრამ თქვენ შორისაც არიან ესეთები და რა უნდა გვასწავლო. ჩვენ უნდა შევძლოთ, დავუსაბუთოთ პირველ რიგში საკუთარ თავს, რომ რელიგიური ცხოვრება არის სწორი ცხოვრება. მაგრამ რადგან ჩვენ შორისაც არიან ადამიანები და ჩვენს დაგმართია რაღაც პრობლემები, მაშინ და დავაზუსტოთ, დავაკონკრეტოთ სწორი რელიგიური ცხოვრება. იმიტომ რომ არსებობს არასწორი რელიგიური ცხოვრება. რას ნიშნავს არასწორი რელიგიური ცხოვრება და სწორი რელიგიური ცხოვრება? ეს ჩვენთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი თემა. საერთოდ ნებისმიერი საკითხი რო წამოვწიოთ, აი თქვათ ყოველდღურად შევხვდეთ და ყოველდღე ახალ-ახალ თემებზე ვისაუბროთ. ყოველთვის შესაძლებელი კი აუცილებელიც იქნება ეს თემა წამოიწიოს, რომელიც შეიძლება არ გაიშალოს, მაგრამ თეზისის სახით ყოველთვის უნდა დაჯდეს. ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენ ცნობიერებაში, იმიტომ რომ სამწუხაროდ არსებობს არასწორი რელიგიური ცხოვრება. არასწორი რელიგიური ცხოვრება კატასტროფის შემცველია თავის თავში, იმიტომ რომ რადგან რელიგია ღმერთთან კავშირის აღმდგენია, ღმერთთან, ანუ ღმერთ სამყაროში გადიხარ შენი სული და ღმერთთან კავშირს აღადგენ. არასწორი რელიგია, ეს ნიშნავს, რომ ღმერთთან კავშირს არ აღადგენ. ეგ კიდევ არაფერი. უბედურება მაშინ იწყება, როდესაც შენ გონია რომ ვიღაცასთან კავშირს აღადგენ. და თუ ის ღმერთი არ არის, წარმოგიდგენია რა მდგომარეობაში ვარდება ადამიანი. ან კერთაყვანის ცემელია, მსუბუქად რომ ვთქვათ, ან უარეს შემთხვევაში პირდაპირ ეშმაკის თაყვანის ცემელი. საერთოდ ადამიანი თავის ბუნებას უნდა იყენებდეს სწორედ. ჩვენ ვართ პატრონი, ბატონი საკუთარი თავის. ჩვენ ხშირად გვითხოვს, რომ ადამიანის პიროვნება არ იგივდება მის ბუნებასთან. იგივეობრივი არ არის. ჩვენი ბუნება სხვა არის, რომელიც სულისა და ხორცისაგან შედგება და პიროვნება სხვა არის. ეს არის საკუთრივ ქრისტიანული სწავლება. ქრისტიანობა გეუბნება, რომ შენ პიროვნულად შენივე ბუნება გეკუთვნის შენ, შენი საკუთრება. ამიტომ ამბობ, ჩემი სხეული, ჩემი სული. შენ. რადგან ის შენია, შენ გაქვს შესაძლებლობა ის გამოიყენო. ის როგორც ნებისმიერ საგანს, ან მანქანას, რომელიც შენ გაქვს, თქვა, აი რამ ნებისმიერი ნივთს
საგან რომელიც შენ გეკუთვნის, იგი შეიძლება გამოიყენოს სწორად და არასწორად. ასევე სხეული შეიძლება გამოიყენოს სწორად და არასწორად. აი მაგალითად არასწორად სხეულის გამოყენების მაგალითები ძალიან ბევრია. მაგალითად როცა ადამიანი თამბაქოს ეწევა, იყენებს სწორად ის თავის ფილტვებს. ესე იგი მერთვა იმ ფილტვები რო ის ბოლი ჩაისუნთქო. არ როცა თქვა ადამიანი ნარკოტიკს იკეთებს. არა როცა ადამიანი თვრება. ან როცა ადამიანი გადაძღება უკაცრავად ამ სიტყვაზე. აღარშია კაცო. ორგანიზმი ამბობს აღარ მინდა. მე მაინც ჭამს. ინტერგემრიელი. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისე მაგალითად აი სპორტის შემთხვევებში. ჩვენ ვიცით რომ თანამედროვე სპორტმა ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადამიანი შეიწირა, განსაკუთრებულად ფეხბურთმა, პირდაპირ მოედანზე რომ მომკვდარან გულის შეტევით. იმიტომ რომ არასწორად იყენებს ადამიანის სხეული, ადამიანის ბუნება არ არის გათვლილი, შექმნილი, გაკეთებული იმისათვის ღმერთისაგან რომ აი ეს ექსტრემალურ სიტუაციებში ამყოფოს. მას სხვა დანიშნულება აქვს. ანუ ადამიანის მიერ თავისი ბუნების არასწორად გამოყენება სხეული იქნება, ეს ფსიქიკა იქნება თუ ეს სული, ყოველთვის ზიანს აყენებს ჩვენსავე ბუნებას. საერთოდ რაც შეეხება არაქრისტიანულად მაცხოვრებელ ადამიანს, მან შეიძლება არც კი იცოდეს სწორედ როგორ გამოიყენოს თავისი ბუნება. ჯერაც ჩამოთვალე ეს თქვათ იგივე თამბაქო და ასე შემდეგ. ანუ შეიძლება ადამიანი აშკარად პირდაპირ ესე მიზან მიმართულად ანადგურებდეს თავის საკუთარ ბუნებას. ლოგიკა ამას არ აქვს. არანაირ ლოგიკა არ აქვს. რა თქმა უნდა, მერე ადამიანის ბუნება ეჩვევა. ადამიანი ნებისმიერ სისაძაგლეს ეჩვევა. ნებისმიერ დონის გაპირუტყვებას ეჩვევა. იმიტომ რომ ადამიანის დიაპაზონი ხშირად გვითქვავს, ადამიანის ესეთი არსება, მაგალითად ძაღლს ვერაფრით ვერ ასწავლის სიგარეტის მოწევას. მაგრამ ადამიანის ბუნება ისეთია, რომ ყველაფერს შეიყვარებს და ყველაფერს შეგაითავისებს. ამიტომ როცა ადამიანი ცხოვრობს არასწორად, ანუ არაქრისტიანულად, ის ყველა შემთხვევაში რაღაცა სეგმენტში, მაინც შეიძლება არ ეწეოდეს, შეიძლება ნარკომანი არ იყოს, მაგრამ რაღაც სეგმენტში ის აუცილებლად დააზიანებს თავის თავს. რატო? იმიტომ რომ ადამიანი არასწორად ცხოვრობს. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა არაქრისტიანულად მაცხოვრებელმა ადამიანმა არ იცის რაში მდგომარეობს არსი სიცოცხლის. ცხოვრების საზრის, აი ცოცხალი ხარ, ხო? ხარ ცოცხალი. რათა ხარ ცოცხალი? რას ნიშნავს ცოცხალი ხარ? არსი რა არის შენი სიცოცხლის? ან ნიზარი რა არის შენი სიცოცხლის? სიცოცხლე რა არის არის? ხშირად ვერ განურჩევი ადამიანს თავის სიცოცხლე, ცხოველი სიცოცხლისაგან და თვლისობს ერთ და იგივე, ცოტა განვითარებული ინტელექტია. აი კითხვა ჩდება, როდესაც აი მაგალითად ძაღლმა რო ძაღლურად არის ცხოვრობს და ღორმა ღორულად, ფუტკარმა ფუტკარებით რო არის, როგორც ფუტკარს ეტრებ ეგრე რომ არის ცხოვრობს. ის თავის თავს დააზიანებს. ადამიანი რომელიც ადამიანურად არის ცხოვრობს, ის თავის თავს დააზიანებს. ადამიანმა ადამიანურად ხოლოდ მას შეიძლება იცხოვროს, როდესაც მან იცის ადამიანური სიცოცხლის არსი, რომ იგი განსხვავდება ცხოველური სიცოცხლის არსისაგან. იმიტომ რომ ცხოველური სიცოცხლის არსი ეს არის ბიოლოგიური არსებობა. თვითგადარჩენის ინსტინქტი, გამრავლების ინსტინქტი, თვითდამკვიდრება და ასე შემდეგ, ხო? ესე აი ამ ინსტინქტებით ცხოვრობს ცხოველი და როცა ის რესურსი ამოიწურება ბიოლოგიური, მერე კვდება. მაგრამ ეს არის ცხოველური ცხოვრების არსი, ცხოველური სიცოცხლის არსი და როცა ადამიანს გონია რომ მისი სიცოცხლის არსი ისეთია როგორც ცხოველისა, თავისთავად ცხადია რომ ამ შემთხვევაში და ამ დროს იგი თავის თავს როგორც ადამიანს დააზიანებს, იმიტომ რომ ადამიანს გაცილებით მეტი რამ მოეთხოვება ვიდრე ცხოველს. გარდა ამისა, თუ ადამიანი ქრისტიანულად არ ცხოვრობს, მან არ იცის რა არის სიმართლე. ხო არ გიყვით ახლა ეს რა არის სიმართლე რა არის? ხაიდან შეიძლება ადამიანმა იცოდეს სიმართლე რა არის, თუ ქრისტიანულად არ ცხოვრობს. მაგალითად, როცა ქრისტეს კლავენ, ჩვენ ადრეც გვითქვამს ფარისევლებს, მათ შორის ფარისევლებს და წიგნობრებს, მღვდელთავრების მაშინდელი ანასა და კაიაფას მეთაურობით საკუთარი თავი ეგონათ მართალი. ჯარისკაცებს საკუთარი თავი ეგონათ მართალი.
იუდას საკუთარი თავი ეგონა მართალი. პრინციპში მოციქულებსაც მეტნაკლებად. პილატე პონტოელს საკუთარი თავი ნამდვილად მართალი ეგონა, მე რაშუაში ვარო ხელების დამებანიო. ყველას თავისთავი მართალი ეგონა. მაგრამ ქრისტე მოკლეს. კაცო, რადგინდა სიმართლე თუ ქრისტეს კვლელი იქნება? რელიგიურები იყვნენ. რადგინდა რელიგიურობა თუ ქრისტეს კვლელი იქნება? ზნეობრივები იყვნენ. რადგინდა ზნეობა შედალოსულო თუ ქრისტეს კვლელი იქნება? სამშობლო უყვარდათ, ან სამშობლო სიყვარული რადგინდა თუ ქრისტეს კვლელი იქნება? თანამდებობა ჰქონდა პილატეს. თანამდებობა რაგადგინა თუ ქრისტეს კვლელი იქნება? მღვდელთავრები იყვნენ, შედალოცილო სამღვდელო ხარისხი დადგინა თუ ქრისტეს კვლელი იქნება? სამხედროები იყვნენ, სამშობლოს იცავდნენ, რადგინდა ჯარისკაცობა თუ ქრისტეს კვლელი იქნება? ხედავთ, აი ყველას თავის სიმართლე აქვს, ყველას თავის ღირსება აქვს, მაგრამ რადგინდა ქრისტეს კვლელი ხარ? აი ეს არის, აი ესეთი ფასი აქვს ადამიანის სიმართლეს. რადგინდა შენ სიმართლე თუ ქრისტეს კვლელი იქნება? ადამიანი იბღინძება თავის სიმართლით. აი მე და ჩემი სიმართლეო და რადგინდა? რაში გჭირდება? ხო ახლა გადაბრუნდები და მოკვდები და მეჭედიგა ქრისტეს კვლელი ხარ. ეხლა თუ ადამიანს აქედან გამომდინარე თავის სიმართლე და თავის სიმართლით ცხოვრობს, გინა რელიგიური ცხოვრებით, გინა სამოქალაქო, თქვა გინა პოლიტიკოსი, გინა სამხედრო, გინა სასულიერო პირი, მაგრამ სულ სულ ყველგან თავის სიმართლე აქვს. რა ფასი აქვს? იმიტომ რომ ქრისტეს კვლელი შეიძლება იყოს. თუ ადამიანი ქრისტიანულად არ ცხოვრობს, მან არის ის რაგზას დაადგეს. რაგზას დაადგეს, იმიტომ რომ მიზანი არ აქვს. მიზანი რო არ აქვს, ეხა უდაბნოში ხარ, სულ ერთია, იქი წახვალ, აქე წამოხვალ. იმიტომ რომ სადღაც არის ოაზისი, მაგრამ არ იცი. და დაწყებ კითხავას, აა, ალბათ აქ არის. მე საკუთარ თავსაც დააჯერებ, მე მიმდევრების გაგიჩდება. ო, აბარა, შენ მაგარი ხარ, შენ იცი? და უკვე იმ თვალში გაბღენდილი, იმათ თვალში პატიმოყვარეობით ახსებული, რას გიკრავენ, რა თქმა უნდა, უკვე ბოლომდე შენ სიმართლეს დაიცავ და იტყვი, დიახაც გზა აქეთ არის, იმიტომ რომ ეს მე ვთქვი. მეტი სიმყარისათვის იმასაც დაამატებო ზემოდან გამომეცხად. უფრო მეტად კი ამ შენი გზის ცოდნას კვებავს შენი პატიმოყვარეობა. შენიცი. აქედან გამომდინარე ის ხმა ტაძრიდან ამოდის, ესეთი ხმაური ტაძარში ეგრე ხმაურობ მე ხოლმე. ტაძარი სალოცავი ადგილი არ არის თუ სახმაურო ადგილი? თქვენ როგორ ფიქრობთ, ტაძარი სალოცავი ადგილია თუ სახმაურო? ცოტა ტაძარში ლაპარაკი თუ შეიძლება, როგორ ფიქრობთ? აი თქვა თუ წირვალოცვის დროს იმედია იცით რომ საერთოდ არ შეიძლება ლაპარაკი. წირვალოცვის დროს ვინც საუბრობს, ის ძალიან ცოდავს ღვთის წინაშე, ძალიან მწარედ ცოდავს. თუ წირვალოცვა არ მიმდინარეობს, თუ შეიძლება ტაძარში შესვლა და აი ლაპარაკი ეს. არ შეიძლება. სალაპარაკო ადგილს რა გამოვლებ? სულ ლაპარაკობ, თქვენ დალოცილებო და გარეთ ვილაპარაკო, ტაძარში რატო უნდა ვილაპარაკო? მით უმეტეს შენ როცა ლაპარაკობ, სხვა შეიძლება ლოცულობდეს და ხელს უშლით. და ბოლო-ბოლო შენ წილოცე, ჩუმად დუმარე ჩვენთვის. აი ერთ-ერთი სიმახინჯე, რაც ჩვენს რელიგიურ ცხოვრებაში არსებობს. ჩვენ ტაძარში ვდგავართ და ვლაპარაკობთ ისეთ თემებზე და ისეთ სიტყვები ამოდის ჩვენი ბაგეებიდან ტაძარში, მათ შორის ეს ჩვენს გვეხება მღვდლებს ძალიან ხშირა საკურთხეველში, რომელიც ღვთისმსახურება საერთოდ არ ეხება. საერთოდ. ანუ ეს ღვთისმსახურების დროს ღვთის სიტყვა უნდა ამოდიოდეს ბაგეებიდან, რომელიც სიამბლეში ბაგეებიდან კი არ ამოდის, არამედ რომელიც გულიდან ამოდის, როგორც ღვთისაკენ აღმავალი შესაწირავი უსისხლო მსხვერპლი. ნებისმიერი სხვა სიტყვა აღმომავალი ჩვენი ბაგეებიდან ითვლება ცოდვად. და ჩვენ ძალიან ხშირად ეს არ ვიცით, ამიტომ სასულიერო პირები ძალიან მწარედ ცოდავს თამაში და მრევლი ცოდავს და ძალიან ხშირად შეხვდებით ხოლმე ესეთ ფაქტს, როცა ტაძარში მიდის წირვალოცვა და არის გნიასი და ხანდახან ისეთი აქტიური, რომ დეზერტირების ბაზარში გეგონება თავი. აი ეს რა ფენომენია, მაინტერესებს. რასთანაგვაქვს საქმე, რასთანაგვაქვს?
საქმე რა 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 უბედურება გჭირს ეს ეს საყოველთაოსანი რომ არის თუ არ გაგიგიათ ამ სენის შესახებ თუ არ გამოგიცდიათ ან თუ თქვენ თონ არ გისაუბრიათ დამდოს ადამიანს შენიშნო რომ ისე შეიძლება ისე გაბრაზდეს რომ იმიტომ რომ მას თავის სიმართლე და თulis რომ საჭირო იყო ხლა ამის თქმა ასე რომ წარმოედგინათ თითქოს ყველაფერი ვიცით და ყველაზე ელემენტარული გვეშლება და ყველაზე ელემენტარულში ჩვენ ჩვენი გვაქვს რაღაც ისეთი და ტაძარში მსახურობის დროს საუბრობთ. ზედმეტად მოძრაობთ. არა ვარ გარინდებულნი რომ მე ჩვენ შიგნით გავართრა გარინდებულნი ღმერთი ვიპოვო. ვერ ესეთი რელიგიური ცხოვრება გინქონია გინდა რა და რაღაც მომენტში შეიძლება უფრო უარეს გომარებაში აღმოჩნდე ვიდრე არა ეკლესიური ადამიანი, იმიტომ რომ შენ მეტი პრეტენზიები გაქვს, თუნდაც ღმერთის წინაშე, რომ ღმერთო ახლა მე მოვედი და აბა შენიც დამეხმარე და უცებ რო ნახავ რომ შენ ცხოვრებაში რაღაცა ღმერთს ვერ გძნობ, როგორც მზრუნველ ამას. ეგეთი ნერვოზი დაგემართება რომ, იმიტომ რომ არ მოელო ამას. მაგრამ გავიწყდება რომ შენ ღმერთთან საერთოდ არ ყოფილი ხარ. და გაცილებით უარეს გომარებაში ხარ, ვიდრე არა ეკლესიური ადამიანი, იმიტომ რომ ის ქემაინს სახურებას სახურების დროს არ შეურაცხყოფს სიწმინდე. საერთოდ როდესაც ადამიანს არც თავისი არც სიცოცხლე არ იცის რა არის. ადამიანური სიცოცხლეს გულისხმობ, რომ ცხოველური კი ვიცით რაც არის, უნდა ჭამო და სვა და დაიძინო და გაიგზო და ისევ ჭამო და ასე შემდეგ. არც სიმართლე არ იცის რა. საკუთარი სიმართლე კი ვიცით სიცოცხლე. მაგრამ ვიცით ამ სიმართლეს ამოყვება. ერთმანეთთან ყოველთვის შუღლი პრობა გვაქვს. და ერთმანეთი არ გვიყვარს ამ საკუთარი სიმართლეს გამო. და ვერ ცხოვრების გზას ვერ პოულობთ, იმიტომ რომ არა ვართ შვიდად. არა ვართ წყნარად. არა ვართ იმედიანად. არა ვართ ბედნიერნი, იმიტომ რომ თუ ჩვენ გზა ვიპოვეთ, როგორ შეიძლება ადამიანი ბედნიერი არ იყოს? იმიტომ რომ ადამიანი ბედნიერებისათვის არის გაჩენილი. ეს ყველაფერი იმიტომ რომ თავად უფალი ამბობს მე ვარ სიცოცხლე მე ვარ ჭეშმარიტება ანუ იგივე სიმართლე და მე ვარ გზა ქრისტე ამბობს რომ ეს მე ვარ როდესაც ადამიანმა არც სიცოცხლე იცის არც სიმართლე იცის და არც გზა არ იცის რა არის მაშინ ესეთ ადამიანს აქვს მიზნები ყოველას აქვს. ეხლა უმიზნო ადამიანი არ არსებობს. ოღონდ სხვა საკითხია რა მიზანი აქვს ადამიანს. ადამიანს მაგალითად როცა ადამიანს უნდა დილიდან საღამომდე დომინო ითამაშოს, რო იგვიძებს მას მიზანი აქვს, როგორ არ აქვს. აბა რა უნახნა დღეს ძმაო, აი ჩავალე ძმებთან დავჯები დომინოს ვითამაშე. მე რაღაც გამოჩდება. დამთავრდა იმას აქ ეს მიზანი, მაგრამ ეს რა მიზანი? გარდა ამისა ადამიანის მიზნები არის ის რაც ადამიანის ღირსებისათვის შემლახველია ადამიანის მიზნები არის ის რაც ადამიანის გარეთ არის ყველაფერი ანუ ბედნიერება სულს ინსტინქტურად მაგრამ ბედნიერებას ის გარეთ ეძებს და ამიტომ ეს მიზანი ცრუ არის და ცრუ მიზანს ყოველთვის ცრუ იმედები მოსდევს რადგან ჩვენი მიზნები გარეთ არის ამიტომ ეს იმედი ეს საოცარი საჩუქარი ღმერთისაგან ეს თვისება ამ გარე მიზნებს უკავშირდება გარეში გულისხმობ აი ამ სამყაროს თავის კანონები აქვს როგორც ფიზიკური ისე ზნეობრივი ნუ ზნეობრივი ბჭყალებში ამ სამყაროს ფიზიკური კანონები ვიცით ეს სამყარო განფენილია დროსა და სივრცეში და სხვადასხვა კანონები არსებობს გრავიტაციის სითბური ელექტრომაგნიტური და ასე შემდეგ გარდა ამისა ზნეობრივი კანონები, ანუ უფრო სწორედ ის კანონები, რომლითაც ზნეობრივი არსება ადამიანი ცხოვრობს სამწუხაროდ, ანუ უზნეობის კანონები, რომლის გამოც ამბობს წმინდა წერილი, რომ თავადი ამ სოფლის არის სატანა და ეს სოფელი ბოროტებაში გიეს, როგორც წმინდა წერილი გვასწავლის. და ასევე როცა მოციქული ამბობს, რომ სიყვარული ამა სოფლისა მტრობა აღთისა, ეს კანონები თქვენ იცით რაც არის, მე ადრეს მითქვია, ბევრჯერ. რომ ეს არის სიამოვნების მოყარეობა ეს არის მომხოჭელობა, მომხოჭელობა, ერთხელ მოყარეობა, ანუ იგივე მომხოჭელობა და ძალაუფლების სიყვარული და ეს არის პატივ მოყარეობა. აი ამ სამი კანონით არსებობს ეს სამყარო. და კიდევ გითხარით, გამფედილი დროსა და სივრცეში.
როცა დასივცეში ეს ნიშნავს რომ მე ვერ ცხოვრობ აწმყოში და ჩემი მიზნები არის გამფენილი მომავლისკენ. Da imedi ukavşirdeba soret am momavas e khvale ragatsa ikneba ogon es ragatsa rats unda iqos ari soret am sami printsipidan amosuli rogoz gitkharet siamonobis moqvareoba momkhojolobis moqvareoba pati moqvareoba romelits metqivilat anu vnebebat vnebebat mekts ekhla akedan daskona tu agvari miznebi da tu es mizani tsru ari Maşin imedis ikneba tsru. Imitom ro arasodes ar axsruldeba is rats me minda. Anu ra minda. Ise me siamovnos rom sabolod bednieri gavkhte. Ega arasodes ar moxteba. Imdeni movikhvecho pupuneba tu zalaupleba. Rom meti agar momides ega arasodes ar moxteba. Da iseti aplodismentebi miviqo sazogadoebidan urra magari khar ro moviqirço da agar momindeba egeti dami arasodes ar moxteba arasodes ar gazgeba adamianis gaumazghari tsodvili buneba amito ramdenits meti gekneba armesame kide upro meti mogindeba ai narkomanivit narkomani rats me tsamals iketebs upro meti da meti undeba im dozas echoba mere meti sanam ar mokudeba manamde ese da es khomesia itsi tkuens ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ არასოდეს, არასოდეს შენ იმედები არ განხორციელდება ამ ქვეყნიურ. ისე როგორც ეს შენ გაუმაძღარ დაცემულ ბუნებას სურს. მე მესმის, რომ კერძო შემთხვევებში და კონკრეტულად რეალურ ცხოვრებაში ადამიანს ზნეობა ხომ აქვს და უკდავი სული აქვს და სინდისი აქვს და მეტნაკლებად აი ამ მისწრაფებებს დაუოკებელ, მისწრაფებებს აკონტროლებს. Da amitom adamiani gonierebit akontroleps am qualafers, khshirat aizuleps sakutar tavs dakmaqopildes im tsireudenit rats aqs. Adamiani zneobrivi arseba da zneobit amis kontrols metnaklebat akherkhs, tor es rom ariqos suqela davighupebit. Bolobolo nervozis sheteva moqlavda suqelas. Magram adamias maints ar qopnis es sakutari zalebi, sakutari intelekti, sakutari gonieroba, sakutari sindis, sakutari zneoba ar qopnis am qolapris am mosatokava, chven amis resursi ara gvaqs. Amito tu adamias ara aks sori religiuri tskhoreba, sabolo jamshi amastan brzolashi gasageba sheleba ragas zubeduroba ar daemartos da maniakamdi ar mividas, tumtsa zogs rogi midis am maniakalo mdgomareobamde, magram Umralo shemtkhovashi adamiani akontroles, magram teli tskhoreba maits itanjeba. Nerviulobs. Zrunavs, anu ganitsdis da upali gvaptkhilebs, gakhsot nu zrunav khvalindeli dghistvis. Kho gveuneba amas. Sakmarisiao dghevandeli dghis boroteba shentvis da khvale kid akhal borotebas edze. Da upali gveuneba ro arda gagdeb, arda ktovep, rogorc Pavle Motskhuli ixsanebs. Upali gveuneba ro shen sheni tavari misia agasule. ღმერთი ეძებე და განა მამამ არის ის შერაკჭირდება და განა არ მოგცემს განა არ ზრუნავს განა შენი ყოველი ღერითმა დათვლილი არა აქვს მაგრამ ეს წმენისფერო ადამიანს როცა ეს წმენა არა აქვს როცა მისი წმენა სასოებამდე ანუ იმედამდე განვითარებული არ არის და როცა ეს წმენაც არა აქვს წესიერად როგორც საჭიროა რა თქმა უნდა უკვე აი ესეთი ცრუ იმედებით იკვებება ადამიანი იმიტომ რომ მიზნები ცრუ აქვს და რა თქმა უნდა ადამიანს არ ეიმედება ის რაც უნდა ეიმედებოდეს არა აქვს იმის მოლოდინი რის მოლოდინის მას უნდა ქონდეს ეს ყველაფერი ცრუა ამიტომ ადამიანს განუხორციელებელი იმედები განუხორციელებელი მიზნები აქვს რა თქმა უნდა ეს იმედგაცრუებას და აქედან გამომდინარე ნერვოს სიწვევს ეს ყველაფერი ისევ იმიტომ რომ ადამიანს არასწორი ცხოვრების წესი აქვს ადამიანი თავის გარეთ ცხოვრობს. ადამიანი ვერ გუობს საკუთარ თავთან დარჩენას. ადამიანს ეშინია საკუთარი თავის. ამის მაგალითი ალბათ თითოეულ თქვენთან გასაექნება, როცა მას მარტო ყოფნა განუს. აი რატომ არის ციხეში მაგალითად ერთ-ერთი სასჯელის ფორმა, როცა მარტო დასვამენ ხოლმე ადამიანს. მარტო ჩაკეტავენ. ეხლა სულიერი ადამიანისათვის ეს ნეტარება იქნება. შეომგრებელი თავის ზნებით ჩავიდა, ხო? მაგრამ ადამიანი რომელიც სულიერად არ ცხოვრობს, მისთვის მარტო ყოფნა არის კატასტროფა. რატომ? ვერც ადამიანს იტანს საბოლოო ჯამში ადამიანის უეჩხუბება, მაგრამ არტო ყოფნას არ შეუძლია.
იმიტომ რომ ნუ თუ მარტო იქნება, მაშინ ტელევიზორი უნდა დაუდგა, ინტერნეტი, რაღაც ინფორმაციის საშუალება, რომ არ დარჩეს საკუთარ თავთან. მას ადამიანს არ შეუძლია საკუთარ თავთან მარტო დარჩენა. როცა ადამიანი ესეთ გომარებაში მეერე ცდილობს დრო მოვკლა, როგორმე მოვკლა ეს დრო. რა დრო უნდა მოკლა? ალუცხა და გამოსაკლავიტო. ესეთი ექსპერიმენტი ჩაატარეს. სკოლის ასაკის ბავშვები კარტოტეხის პერიოდისა 8 საათის განმავლობაში მეტი 50-მდე ბავშვი იყო 8 საათის განმავლობაში ცალ-ცალკე ჩაკეტეს ოთახებში და მათ არ ქონათ არანაირი შესაძლებლობა გართობისა, არც მუსიკით, არც ინტერნეტით, არც კომპიუტერი, არც ტელევიზორი, არაფერი არ ქონდათ. მარტო ცარიელ ოთახებში იყვნენ. ყველა ბავშვი ერთ ეგივე რამეს ამბობს, რომ მათ საშინელი აზრების, მათ ცნობიერებაში წამოვიდა საშინელი სასტიკი, დემონური რაღაცა ამაზრზენი აზრების ნაკადი, რომელიც გავს მათ არასოდეს არ განუცდია. ეს ამის გამოცდილებად მეტაკლებად თითოეულ ქრისტიანს ალბათ უნდა ქონდეს, როცა ის რელიგიურ ცხოვრებას იწყებს, პირველად პირველ ნაბიჯებს დგავს ლოცვით ღვაწლში, მას ის აწყდება ამ ფენომენს. აი მე ესეთი აზრები მოსდის, რომ გაოგნებულია საიდან? ეს პირდაპირ დემონური ნაკადია. ეს დემონური ნაკადი მაინდამაინც კოსმოსიდან კი არ იფრქვევა შენს. როგორც კი ცდილობა გაქვს გარინდებისა, იმ წამსვე მთელი შენი შინაგანი დაცემული სამყარო თავისა სარქველებს გახსნის. და შიგვე ყვავს ჩვენის დემონები, შორს კი არ არის. სარქველებს ხსნის და ამოდიან და ამოდიან. რა თქმა უნდა, ამაში ძალიან დიდი როლი აქვს ქვეცნობიერს. ჩვენი ქვეცნობიერი საშინლად არის დაბინძურებული. დღეს პატარა ბავშვებმაც კი, პატარა ბავშვებსაც კი, 5, 6, 7, 8 წლის ბავშვებ, ცნობიერებია, ცნობიერება ისე აქვთ დაბინძურებული, როგორც ვთქვათ, მე-12 საუკუნეში 200 წელი ეცხოვა ადამიანს ვერ დაიბინძურებდა. ისეთ რამეებს ხედავს ბავშვი. ერთხელ რაღაცასაც რომ მოკრავს შენი თვალი, აი რაღაცა კადრმა გაიელვას, სიბინძურემ, გარყვნილებამ, ძალადობამ, გახსისასტიკემ რაღაცამ გაიელვა შენს თვალწინ. სამუდამოდ რჩება შენს ცნობიერებაში, ეს ფსიქოლოგიმ აიციო. შეიძლება შენს ოპერატულ მეხსიერებას, ანუ აქ ტვინს ეს არ ახსოვდეს, მაგრამ ქვეცნობიერში, რომელსაც რამდენიმე ათეული შრეც კი აქვს, ძალიან ბევრი შია ქვეცნობიერის ადამიანს, აი ქვეცნობიერის შრეებში ის ჩალაგებულია. და როგორც ყრალი მკაცრად მძორი, აი ჩვენ რო ახ ეხლა თქვათ საუბრობთ და აქ რაღაც შენობაში რო ვიყოთ, სადაც ნაპრალები აქვს იატაკს და ქვემოთ ერთი ორი ტონა ვირთხარო იყოს მკვდარი ერთი კვირის, და რომ ვერ გაჩერდები იქ, იმიტომ და ვერ საჭმელს ვერ შეჭამ, იმიტომ რომ ეს სუნი ვერ შეგაწუხებს. აი ესეთი ყველაფერი ჩანერგილი, როგორც კი შენ გაირინდები ღმერთის წინაშე, იმ წამსვე ეს სარქველები იღება. როგორც კი შენ რას ნიშნავს ლოცვა? ლოცვის დროს შენ ცდილობ, რომ ეს გარე სამყაროსთან იზოლაციაში ამყოფო შენი თავი. ხო რას ნიშნავს? აბა გაიხსენეთ პირიქით, რამე აზრი შემოდის, შენ ბლოკავ იმას და ებრძვი და არ გინდა. ხმაური არ გინდა, ძალიან დიდი შუქი არ გინდა, შემოსული აზრები არ გინდა, გინდა რომ საკუთარ თავთან მარტო დარჩე. და იმ წამს როგორც კი ამ გარე სამყაროს ჩაკეტავ, ეს სარქველები იხსნება და ეს ქვეცნობიერის ოხშივარი ყრალი ამოდის, ან დემონური ძალებიც ამას ხელს უწყობს და მოდის ისეთი საშნელი აზრები. თუ გული გისხდი, გარდა ამისა ამ ბავშვებს, ეს ბავშვები ფიზიკურადაც ცუდად გახდნენ, გულისრევები დაეწყო ზოგს, გულისრევის შეგრძნები. და მე როდესაც გავიდა ეს 8 საათიდან, რა ის შოკში იყვნენ, ზოგი მივარდნილი, ესე იგი ძალა გამოეცალა და ეს. როგორც კი კარებები გაუხსნეს და აბა თავისუფლები ხარ და უკვე ეცნა, ზოგი კომპიუტერს, ზოგი ინტერნეტს, ზოგი რადიოს, ზოგი მუსიკას და ასე ტელევიზორს და ასე შემდეგ. და ეს მაგალითი ძალიან საინტერესოა იმ გაგებით, რომ ჩვენ არა ვართ რა თქმა უნდა გარდატეხის ასაკში მქონე ყოფი ბავშვები, მაგრამ ეს პრობლემა თითოეულ ჩვენთაგანს აქვს. რატომ არის მონოზნობა რთული?
რატომ არის მონოზნობა რთული? რატომ უჭირთ მონოზნობა? რატომ არის მონოზნობაში რომ განდეგილობა არის გარკვეული საფეხური? თუ მონოზონმა არ გაიარა საერთო საცხოვრებლის ეტაპები ამ წლების განმავლობაში, ანუ თქვა ნიჭიერია, ნიჭიერია, მან შეიძლება გაიაროს გარკვეული ეტაპები. Და მხოლოდ ამის შემდეგ მას შეიძლება უფლება მისცენ, თუ კიდე ამის ნიჭი აქვს, რომ განდეგილად გავიდეს. პირდაპირ არ შეიძლება. რატო? უჭირს ადამიანს მარტო ყოფნა, უჭირს ადამიანს მდუმარება, სიჩუმე და ასე შემდეგ. რატო? კითხვა ჩდება კიდე. იმიტომ რომ ადამიანს არასწორი ცხოვრება აქვს ზოგადად და ის გავრუბის საკუთარ სიცარიელეს. სიცარიელეს იმ გაგებით რომ ღვთის მადლი არ არის ჩვენში, თორე სიბინძურე იცოცხლე ძალიან ბევრი. ანუ ადამიანი გავრუბის საკუთარ თავს და ნუგეს შეძებს ამ სოფელში და ერთობა. იმიტომ რომ მე წეღრას გითხარით, აი სამი თავარი ვნება, რომელიდანაც მე რვა ძირითადად მომაკვდინებელი ცოდვა გამომდინარეობს. ეს სამი ვნება ადამიანს დაემართა მას შემდეგ, როცა ამ სამ კანონს დაემორჩილა, მას შემდეგ, რაც ადამ და ევამ ღმერთი უარყვეს. ანუ ღმერთის უარყოფას, შეგნებულად უარყოფას მოყვა ადამიანის ბუნების დაზიანება იმგვარად, რომ ის საკუთარი თავიდან გამოვიდა, სადაც მას შეეძლო ღმერთთან ურთიერთობა და გარე სამყაროს კანონებს დაემონა. ამიტომ ის ვეღარ შედის საკუთარ თავში, იმიტომ რომ არ იცის იქ რა გააკეთოს. ადამიანის აი როგორც თუ ადამიანს თვალები აღარ ექნება, ხო? ვერ დაინახავს დღის სინათლეს. თუ ადამიანს ტვინის ფუნქცია მოეშლება, გარე სამყაროსთან კავშირს ვერ დაამყარებს. ისე თუ აბნელებული სულის თვალი ამას უფალი ამბობს, იგავი სახი, თუ შენი თვალი ბნელი იყოს, მთელი შენი თუ მთელი სხეული ბნელია, თუ შენი ნათელი სიბნელეს ატარებს, მაშინ ის ბნელი რაღა იქნება. ანუ ახ საუბრობს უფალი საუბრობს სულის გონიერ ნაწილზე, რომელიც არის დამაკავშირებელი ღმერთთან. აი ის დაუბნელდა ადამიანს ღმერთის უარყოფით და გავით ის თავარი რაც არის მიეწება ტვინს და დაიწყო გარეთ ცხოვრება. და ამან წარმოშვა სწორედ აი ის არასწორი მიზნები, რომელსაც არასრულ იმედები ახლავს და ეს სრულ იმედები, რომელიც იმედგაცრუებაში გვაგდებს, აუცილებლად იმედგაცრუებაში გვაგდებს, როგორც წერან გითხარი. და აი სამი ვნება, როგორიც არის სიამონების მოყვარეობა, მომხოჭოლობის მოყვარეობა და პატივმოყვარეობა, გაშლილი აქვს წმინდა მამებს ძირითადად რვა მომაკვდინებელ ცოდვაში. ეს თქვენი ძალიან ლიტერატურაში წერია და მე უბრალოდ გაგახსენებ, გაგიმეორებ. რომელთა მონობაც, რომელსაც მე ჩამოვიდი, იწვიავებს სულ მიზნებს, სულ იმედებს და აქედან გამომდინარე ნერვოზებს. თუ აი ამ ყველაფერს ჩვენ არ დავემორჩილებით, არასოდეს ნერვოზი არ გვექნება. პირველი ეს არის ნაყროვანება და გემოთმოყვარეობა. ანუ რას ნიშნავს ეს? ადამიანი თავის შინაგან სიცარიელეს გაურბის საჭმლით, საჭმლისაგან მიღებული სიამოვნებით. გამოგიცდიათ ეგების? აბა გაიხსენეთ, როცა არ იცი საქმეროა რა გააკეთო, რაღაც უსაქმურად ახარ და მე ჭამას რო იწყებ უსაქმურობის, არ გამოგიცდიათ? არა? არავის? აუ რა კაი თაობა მოდის გვეშველი. ანუ როცა ადამიანი ჭამს, იმის გამო რომ საქმე არ აქვს, ან ნერვოზის დროს, გაგიგიათ, ნერვოზის დროს ადამიანი ჭამას რო იწყებს? ჭამს და სუქდება ნერვოზის დროს, ნერვილობის დროს. ანუ ის გაურბის საკუთარ თავს. ნერვოზი გამოიწვია იმ რომ შიგნით რაღაცა ხდება და არ იცის რა ხდება და ოღონ გაექცეს, საკუთარ თავს გადი ჭამას იწყებს. ასე რომ ეს ნაყროვანება და გემოთმოყვარეობა ერთ-ერთი საერთაშორის აი მარხვის, ჩვენ მარხვა არის სწორედ ესე ვეძახით, ხო, კუჭის მარხვა, პირის გემოს მარხვა. ანუ აი ეს რვა მომაკვდინებელი ცოდვა, რომელსაც ჩვენ ახლა ჩამოთვლით, ყველაზე სუსტად, ყველაზე ადვილად მოსარები არის სწორედ ეს. ეს აი იმის გამონაყარია, რომ გითხარით, სიამონების მოყარეობა. ანუ აქედან იწყებს ადამიანი ბრძოლას საკუთარ დაცემულ ბუნებასთან, რომ როგორმე დაიმორჩილოს, რომ ისწავლოს, იცხოვროს საკუთარ თავში და არა გარეთ. და ეს გარედან მიღებულ სიამონებებზე უარი თქვას იმ გაგებით, რომ ბედნიერება, ცხოვრების მიზანი არ ეძებოს გარეგან სიამონებებში.
და პირველი ეს არის ნაყრობანება და გემოთმოყვარეობა. მეორე სიძვამრუშობა. როცა ადამიანი სიძვაში და რაც კიდე უბედურება ცოლქმრულ ღალატში, ანუ მრუშობაში ეძებს ბედნიერებას. როცა ადამიანი ფიქრობს, რომ მას მის ცხოვრებას რაღაცა აკლია. თქვა აი ოჯახი აქვს. მეუღლე ყავს. მის ცხოვრებას რაღაცა აკლია, რაღაცა მისი ცხოვრება უაზრო გავიდა. სიყვარული ვერ ნახა, როგორც თვითონ წარმოედგინა. ამიტომ ისეთი ბედნიერი ვერ არის. ამიტომ ის ეძებს გარეთ მეგობარს. იპოვის ერთს არ გამოადგება, მერე მეორეს არ გამოადგება, მერე მესამეს არ გამოადგება, აუბედურებს ყველას გარშემო და რასთავარია საკუთარ თავს. მიზეზი იგივეა. მან არის ის სადარი ბედნიერება. იგი გაურბის საკუთარ თავს. ოღონ საკუთარ თავთან არ დარჩეს. რა თქმა უნდა, ესეც თავდება კატასტროფებით, როგორც წესი. ვერცხლის მოყარეობა, ანუ იგივე მომხოჭელობა. ესეც ვიცით. Ara fenomeni, arasodes ar qopnis adamians materialuri shesazlebulobebi. Arasodes. Es kide vimeorob. Ukidurasta zneobrio adamia sheleba metaklebat gakontrolebuli khondes, magram khristianoba da ai vertskhis moqvareoba absoluturat sheutavsebeli. Am magram samtsukharot unda itkvas, rom chven eklesiashi. Chven eklesiashi ki ara, chven eklesiashi. Anu titol cheta gasekheba es. ეს პრობლემა სამწუხაროდ გვაქვს. და საინტერესო ის არის, რომ თელ სამყაროს აქვს ეს პრობლემა, მაგრამ აი ჩვენ რომ გვაქვს, იგივე სასულიერო პირებს, როცა გვაქვს და ეს ძალიან იოლად დასანახავი ხდება ყველასათვის. ამას ძალიან კარგად ხედავენ. ეს შეიძლება ანგარებაში, რა თქმა უნდა, ბლინდება. იგრძნობა, როდესაც ადამიანი პირდაპირ დნება. Materialuri, ესე იგი, ანუ ვერცხლის მოყვარეობის ნების წინაშე მოდი ესე თქვა. ესეც იგივეა, როცა ადამიანი ფიქრობს, რომ აი რაც მეტი მაქვს, უფრო ბედნიერი ვიქნებ. როცა ადამიანი ცდილობს, რომ აი ეს ნებები დაიკმაყოფილოს, ნაყრობანება იქნება ეს სიძვამრუშობა თუ ვერცხლის მოყვარეობა, ამით საკუთარ თავს გაექცეს. საბოლოო ჯამში ხდება ეს, რომ ვერც საკუთარ თავს გაურბის ბოლომდე, სად გაექცევისა საკუთარ თავს. მაგრამ მეორეს ხრივ ვერც იმათ იკმაყოფილებს. ამიტომ ცხოვრებისადმი მას აგრესიული, ბოღმიანი დამოკიდებულება აქვს, იმიტომ რომ იმაში რომ ვერცხლი დაიკმაყოფილა ბოლომდე, ვერც მეორე, ვერც მესამე ბედნიერება ვერ იპოვა, ვერც საკუთარ თავს გაექცა, ვის დაადანაშაულებს, როგორ ფიქრობთ? ა? საკუთარ თავს? შენ და შენ არ მოყვას და ადანაშაულებს. ვინც ხელში მოხვდება. ამიტომ აქედან იბადება ბოღმა, აგრესია, სიძულვილი, უსიყვარულობა, რომელიც შეიძლება ერთი სიტყვით დავახასიათოთ, როგორც ვნება მრისხანების. მე გეტყვით, რომ ეს ქრისტიანული სწავლებაც არის და უბრალოდ პატარა გამოცდილებაც, როგორც სასულიერო პირისა. მრისხანება არის ვნება, რომელიც აი, რა ვიცი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ბოლო ინკურნება. იმდენად გამჯდარია ეს ადამიანში. ძალიან ძლად განსაკურნებელი ვნება. ეს არის ვნება, რომელიც ფიზიკურათაც ანადგურებს ადამიანს. ამდენი იმპაქტები და გულშეტევები და რაღაც წნევები და ეს ამის ბრალი შეიძლება იყოს. და მიზეზი ყველაფერი ეს არის, რაც გითხარი. რა თქმა უნდა, მრისხანე ადამიანს, რომელიც პატარა რაღაცაზე ბენზინი ფეთქრება. ესე იგი ნერვოზის ალბათ უმაღლეს სტადია აქვს. წუხარება. ადამიანი, რომელიც ხედავს ცოცხალ სინათლეს, ის არ შეიძლება იყოს წუხარი. ამიტომ წუხარება არის ცოდვა. ქრისტიანებმა ეს ხოლმე ვიცოდეთ, ერთ-ერთი სასიკვდილე ცოდვა არის, ერთ-ერთი სასიკვდილე ნება არის. ამიტომ არის პავლე ბოცკული ამბობს, ხო, მაგრამ ეს გიხაროდა. არ შეიძლება ქრისტიანი მწუხარებდეს, აქ ლაპარაკია გარე პრობლემებს. ადამიანი მხოლოდ ერთ რამეზე უნდა მწუხარებდეს. უნდა ღმერთთან ყოფნა და ვერ არის. ანუ ცოდვიანი მდგომარეობის გამო. აი ამაზეა სწორედ ის ნეტარება, ნეტარი ყვენ გლოვარენი გულითა, რამე თუ იგინი ნუგეშინის ცემულ იქნენ. ხედავ, თუ მგლოვარება არის, ეს მგლოვარება თვისება ადამიანის აღმერთსაგან მომიჭებული, თუ ეს იმის გამოა, რომ ღმერთო შენთან მინდა, შენ გეძებ დღემუდამ ყოველ წამს, მაგრამ რაღაც ვერ გამომდის და მგლოვარებ ვტირი.
ყოველთვის ნუგეშინის ცემული ვარ, ანუ ღმერთი ყოველთვის ჩემთან არის. როგორ შეიძლება ღმერთი შემთან იყოს და ნერვოზული მდგომარეობა ქონდეს ან იმედ გაცხოვება ხო? მაგრამ როცა მე წუხარებ სიკეთეებზე, გარეგნულ სიკეთეებზე, მით უმეტეს თუ ეს სხვა სასიკეთეზე, სიკეთესაზე და მწუხარება, ასე ჩური ქვია. რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად დამაზიანებს და ნერვოზულ მდგომარეობაში მანყოფებს. შური სხვათა შორის, აი ყველა ნებას მეტნაკლებად, ნუ მრისხანება ალბათ კიდევ ვერა. ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრ ნებას სიამოვნება ახლავს. აი შური არის ის ცოდვა, რომელსაც არანაირი სიამოვნება არ ახლავს. არის საშინათ მტანჯველი ადამიანის. მიზეზი კვლავ უღმერთობა. არის კიდევ ერთი ცოდვა, რომელიც ითვლება გაცილებით უფრო მძიმე ცოდვად ვიდრე მწუხარება. სხვათა შორის ეს მწუხარება უიმედობაში, სასწრაფოთილებაში გადადის, დეპრესიულ განწყობებში გადადის. დეპრესია ხო ეს ყველაფერი? ყველაფერია სწორედ აი იმედგაცრუებას და ნერვოს უკავშირდება, მაგრამ აი არის ცოდვა, რომელიც კიდევ უფრო მძიმეა. ეს ცოდვა იწოდება ესე მოწყენილობა. მე მგონი თითოეულ ჩვენთან გას გამოუცდია ეს, როცა აი მოწყენილი ხარ. აი არ იცი რა. ამ დროს მთელი ფიზიკური ძალები და ენერგიები გეცლება. უნარო ხარ, არაფრის თავი არ აქვს. არ შეგიძლია დადგე და ილოცო. არ შეგიძლია წირვაზე წახვიდე. არ შეგიძლია ზიარებისთვის მოემზადო. არ შეგიძლია სიკეთე გააკეთო. არ შეგიძლია ვიღაცას დაეხმარო. არაფერი არ შეგიძლია. ხანდახან ისიც კი არ შეგიძლია, რომ მოგილიდან წამოდგე და საჭმელი შეჭამ. არაფერი არ შეგიძლია. და ამ დროს ექიმა რო გაგსინჯოს, აბსოლუტურად ჯამთელი ხარ. ეს არის მოწყენილობა, რომელიც გაცილის ყველანაირ სასიცოცხლო ენერგიას. ეს პირდაპირ დემონური მდგომარეობა. იმიტომ რომ დემონი არის მოწყენილი, ეს დემონის სული. დემონი არ შეიძლება იყოს გახარებული. მან დაკარგა საოცარი დიდება, ანგელოზი იყო და ხა ყურებ ჩამოყრილია და აი ესე არის და ხანდახან ეს ძალა მოეცემა, იმიტომ რომ კიდე უმუტროს ღმერთს და მის ხაცს ებრძვის, ანუ ადამიანებს ებრძვის. თორე ისე ყურებ ჩამოყრილი მოწყენილობის სული. გახსოვთ დავით მეფსალმუნის ცხოვრებაში როგორ შეიპყრობდა ხოლმე მწუხარებისა და მოწყენილობის სულის საოცს და იქ წერია პირდაპირ დემონი აწვალებდა და მე ცდილობდა რომ მუსიკით და სიმღერით გაერთო დავითი ცდილობდა რომ საული გაერთო ეს მუსიკით და სიმღერით და გალობით. აი ეს ის ცოდვა მოწყენილობა რომელიც კლავს ბერ მონოზნობას, მონოზნობის სულს, გამოაგდებს მონასტრიდან, გამოაგდებს კელიიდან და იწყებს მონოზონი საერო ცხოვრებას. მეგობრებს შეიძლება ესე იგი ინტერნეტში ერთობა, ინტერნეტი შეიძლება კონდეს ჭირდებოდეს, მე არ ვიცი რისთვის, მაგრამ დაუშვათ, მაგრამ ერთობოდეს ინტერნეტში, Facebook-ი. ერისკაცული გასვლა გამოსვლებით, სურათების დადებებით და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მოწყენილების სული იპყრობს. ურთიერთობით, სხვადასხვა მონოზნებთან აქტიური ლაპარაკით. საერო საქმეებით. საერო სიკეთეებით, საერო სიკეთების კეთებით, მონოზნობი ამით შეიძლება ერთობოდეს. აღმშენებლობებით. ოღონდ არ ჩაიკეტო სენახში და არ გარჩეს საკუთარ თავთან და არ ისწავლოს ლოცვა და ღმერთთან ურთიერთობა. ოღონ ეს არ გააკეთოს. ეშინია საკუთარ თავთან დარჩენის. ეს მოწყენილობის სული, ეს დემონური სული შვება ამას. ეხლა ეს მე მონოზონი კი ვახსენე, მაგრამ ჩვენს გვეხება, ჩვენც უნდა ვისწავლოთ. უფალმა არ თქვა რომ სასწაულის გულში ეძებეთ ხოლოდ მონოზნებო. ეს არ თქვია უფალს. ეს ჩვენ გვითხრა უფალმა. უფალმა არ თქვა რომ ჩემს მორწმუნეს შუამუცელში ანუ გულში ექნება წყარო, ცოცხალი წყლისა, საიდანაც მიედინებიან მდინარეები მარადული სიცოცხლისკენ. ეს არ თქვია მონოზნებს, ეს თქვა ყველაზე, მათ შორის ჩვენზე და აი ეს ყველაფერო ჩვენში გაცოცხლდეს, ჩვენ უნდა ვისწავლოთ მარტოობა. საკუთარ თავთან ჩაღმავება, საკუთარ თავში ჩაღმავება. ჩვენ უნდა ჩვენი თავი დავინახოთ როგორც მეომრებმა. აი როგორც კი ატყობო ესე. აუ არაფერს თავი არ აქვს, აკონა შეუძახო საკუთარ თავს. აბა ეხლა წამოდიქი. აბა ეხლა რაღაცა გააკეთე. ან ილოცი, ან იკითხი, ან კეთილი საქმეკენი რაღაცა გააკეთე. არ შეიძლება ეს. მაგრამ არა ის, რომ რაღაც სერიალი ჩართო და სრულ იდიოტობას უკაცრავად უყურო. ის ვინ როგორ უყვარს? რაც სამწუხაროდ გახდა
ჩვენი საზოგადოების შეიძლება ითქვას აქილევსის ქუსლი. რაც შეიძლება სამწუხაროდ გახდა ჩვენი მშობლების და ბებიების და ბაბუების მომაკვდინებელი იარაღი ეშმაკის ხელში. ჩვენი ბებიები და ბაბუები და მშობლები კვდებიან ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით ამ სერიალებით. Kvdebiyan, ახალგაზრდები კვდებიან ნარკომანიით, სიძვამბურშობით და აზარტული თამაშებით, ხოლო ასაკოვანი ადამიანები კვდებიან სერიალებით, სახლებში ჩამჯდარნენ. არა მარტო დიასახლისები, არამედ მამასახლისებიც. კვდებიან. უკანასკნელ სულიერ ენერგიებს აცლის მათ ეს და რომ ისე გარდაიცვალონ, რომ ღმერთისაკენ არ გაიხედონ და იმიტომ რომ ღმერთისაკენ ვერ გაიხედებიან თუ საკუთარ თავში არ დაიწყეს ძიება უფლის. აი ესეთი დემონური საზოგადოება არის ჩვენს გარშემო. ჩვენ ქრისტიანებმა უნდა ხმა ამოვიღოთ ამის წინააღმდეგ. ორ არა აგრესიით, ეხლა ისე არ გამიგოთ, რომ სახლში მომიხვალ და დედა ტელევიზორს უყურებს სერიალს, აიღო და ტელევიზორი დააფშვნა იატაკზე. ასე არ გამიგოთ, მაგრამ შენი ცხოვრების წესი დაანახე, რომ ის არასწორად ცხოვრობს. წარმოგიდგენია, ახალგაზრდა თაობა, ხო, დამავისა კომპიუტერული თამაშები, ეს კატასტროფა სულთან. პატარა ბავშვებიდან რო იყვნებიან ჩვენი შვილები და ვირტუალურ სამყაროში ეჩვევიან ცხოვრებას. დაწყებული პატარაობიდან ასაკოვნები დამთავრებული რაღაც ვირტუალურ სამყაროში ცხოვრობენ. კომპიუტერული თამაშები კიდევ ჩამოთვალოთ, აზარტული თამაშები, ნარკომანია, ზამრუშობა. ძმა და ეს საშინელი ესე იგი სერიალი. ეს ყველაფერი ერთერად კლავს ჩვენ საზოგადოებას. რა ვქნა ახლა? რა ვქნა? რატო ხდება ესეა? მაშინ ადრე უნდა მოსულიყავი. ჩემი ხმა გესმი? ჰა? ბაჩი ჩურჩული დგეთ რაღაც და დავასრულე. აუ. ხელი ეშლება თქვენოთ? ეხა გესმით ჩემი? გესმით ჩემი უკან? ა? უკან გესმის? აი უკან გესმი. არაო და ხო და როგორ გავიგო? არა ხო. ა? როგორ? აი ესე? ესე იგი, ჩურჩული დგელაპარაკებით არ უნდა გავიგოს. კიდე ორი ნება დაგჩვენა, ეს არის პატიმოყარეობა. პატიმოყარეობა ძალიან მოკლედ რო გითხრათ რას ნიშნავს? მე არის კარგი. თითოეული ადამიანი ესე ფიქრობს. ჩემი მე არის კარგი და ყოველგვარი სიკეთის ღირსი. ალბათ ამიკარეტაში ეს არის პატიმოყარეობა. და სიამაყე მერვე. ისევ მე. ოღონ ეს მე არის თავად არის წყარო ყოველგვარი სიკეთისა და წარმატების. მე ვარ წყარო ჩემი სიკეთისაც, ჩემი წარმატებისაც. ხო გესმით, ეს პირდაპირ დემონური მდგომარეობაა. თუ პატიმოყარეობა არის სახიობი ამ ცხოვრების სცენაზე, რომელიც თქვენ მას აპლოდისმენტებს ელოდება, სიამაყე ისევ მეა, რომელიც დემონის მდგომარეობაშია და დემონურ თაყვანის ცემას ითხოვს. მე ვარ წყარო სიკეთის. აი ეს ყველაფერი ადამიანს ჭირს ცოდვით დაცემის მერე და აქედან გამომდინარე ადამიანის მიზნები აღრეულია, არასწორია. აქედან გამომდინარე იმედიც შესაბამისად ცრუ არის, ცრუ იდეალებიდან გამომდინარე და ეს ყოველთვის იწევს იმედ გაცრუებებს მუდამ ჩვენ ცხოვრებაში, ყოველთვის არ გამოდის ისე როგორც ჩვენ გვინდა. ჩვენი სურვილები არასოდეს არ შეესაბამება ჩვენს რეალობას და აქედან გამომდინარე იბადება სწორედ ეს ნერვოზული მდგომარეობები, რომელიც ადამიანს ანადგურებს. და
კიდევ ერთი მინდა გითხრათ, აი ეს ყველაფერი კიდევ ერთ სიტყვაში შეიძლება ვლინდებოდეს, ეს არის ეგოიზმი. ეგოიზმი. ეგოიზმი ეს არის, მდგომარეობა, რომ ადამიანს საკუთარი თავი უყვარს, საკუთარი თავის სიყვარული. ეს რატომ არის ცუდი მდგომარეობა? ეს დროს ადამიანს ღმერთი ტოვებს, ტოვებს რა გაგებით? იმ გაგებით არა, რომ სულ მიტოვებული აქვს. არამედ იმ გაგებით, რომ ამ ეგოისტს, რადგან უყვარს საკუთარი თავი, მას საკუთარი ცხოვრების წესი, საკუთარი გზა აქვს, საკუთარი მცნებები აქვს. ამიტომ ღმერთი მას აძლევს საშუალებას იცხოვროს ისე, როგორც მას სურს. ეს სიტყვები, როგორც მას სურს, ღმერთი გაძლევს საშუალებას, როგორც შენ გსურს იცხოვრო, ეს არის ძალიან გავრცელებული ფენომენი. შეიძლება ჩვენ თავზეც გამოგვიცდია, შეიძლება ჩვენ დღესაც ამ მდგომარეობაში ვიყოთ. საკუთარ თავს უნდა დავაკვირდეთ, ხომ არ ვარ აი ამგვარად ღმერთისაგან ხელგაშვებული? იცხოვრე როგორც გსურს, იმიტომ რომ შენ ჩემი არ გესმის, შენ არ გინდივარ, შენ ჩემგან გამოწვლილი ხელს, ჩემგან გამოწვლილ ხელზე უარ სამბობ. როცა ადამიანი ესია, მაშინ თავისთავად ხადია, რომ ადამიანი სწორედ ეგოიზმის მდგომარეობაშია. გამოსავალი. ხო, კიდევ ერთი ნიუანსი, რომ ეგოისტი, რომელიც ესე ცხოვრობს, თვლის, რომ ყველას ის უნდა უყვარდეს. ყველა მას უნდა ემსახუროს და თავისთავად ცხადია, ეს მისწრაფებები, გესმით ჩემი ხმა? ეს მისწრაფებები განიცდის კრახს ყოველთვის. აბა წარმოგიდგენ ადამიანს, რომელსაც სურს, რომ ყველა მას ემსახუროს, ყველას უყვარდეს. ესე კი არ ამბობს. ჩვენ ესე კი არ ვამბობთ, აბა მემსახურეთ ხალხო. ან ესე კი არ ვამბობთ, რა, აბა მოდი ყველას გიყვარდეთ, მაგრამ შინაგანად ეს სურვილი გვაქვს, რომ ყველა მომემსახურო. შინაგანად მაქვს სურვილი ყველას უყვარდე. როგორც კი აღმოვაჩენ, რომ ვიღაცებს არ უყვარვარ, მეც მაღიზიანებს, ნერვებზე მშლის. ამიტომ ადამიანი იმედგაცრუებას განიცდის საზოგადოებაში და ბოროტდება ესე დროს ადამიანი. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. გამოსავალი აქედან. გამოსავალი არის ერთადერთი. ეს არის სიყვარული. სიყვარულია გამოსავალი ამ მდგომარეობიდან. ანუ რას ნიშნავს სიყვარული? საკუთარი აი ამ ეგოისტური ჩაკეტილებიდან უნდა გამოხვიდე და სხვაზე დაიწყო ზრუნვა. სხვაზე მზრუნველი ადამიანი ნელ-ნელა ინკურნება იმ უბედურებებისაგან, რომელიც ჩამოთვალე. და კიდევ ერთი, მე მინდა პავლე მოციქულის სიტყვები დავასრულო, მე შენდობას ვითხო, რომ აი რაღაცნაირად შევიზღუდე, მეტორ მაწუხებს ძალიან, როცა იქ მსახურობა მიდის და ხელი მე შენი არ შეუშალოთ, ამიტომ ვეღარ ვსაუბრობ ისე როგორც რაიც შე. ეხლა ჩახვედი? ხო, ესე იგი, პავლე მოციქული პირველი ეპისტოლე თესალონიკელთა მიმართ, მეხუთე თავი. პირდაპირ რეცეპტს გვაძლევს, როგორ ვიცხოვროთ, რომ არ გქონდეს იმედგაცრუება ცხოვრებაში და არ ვიყოთ ნერვოზულ მდგომარეობაში. კარგად მოისმინეთ, ეს სიტყვები თქვენ ძალიან კარგად იცით, მაგრამ კიდევ ერთხელ დავიმახსოვროთ. მარადის გიხაროდენ, რეცეპტია პირდაპირ. მარადის გიხაროდენ, მოუკლებლად ილოცევდით, ყოველსა შინა ხმადლობდით. რამე თუ ესე არს, ნებაი ღმრთისაი, ქრისტე იესოს მიერ თქვენ და მომართ. ეს არის რეცეპტი. მაგრამ იმისათვის, რომ ჩვენ მარადის გვიხაროდეს, უნდა მოუკლებლით ვილოცვიდეთ. იმისათვის, რომ ლოცვა ვისწავლოთ, უნდა მადლიერნი ვიყოთ ღვთისა. გასასწრებისთვისაც კი. და მადლიერნი რომ ვიყოთ, უნდა ვიცოდეთ ნება ღვთისა. ყველაფერში, ჩვენ ცხოვრებაში. იმიტომ რომ აი რაც ჩამოთვალე, როგორც აგიხეთ, ესეც ნება არის ღვთისა. ქრისტე იესოს მიერ. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთთან მისასვლელი ჩვენი არის ქრისტეს მიერ. ანუ ქრისტე მოვიდა, ღმერთი მოვიდა ადამიანად, რომ ჩვენ მას მიუბაძოთ და მივემსგავსოთ. აი ეს არის გზა, საკურნებელი. ადამიანი ინკურნება სწორე ქრისტიანული ცხოვრებით. ქრისტიანობა არის მაკურნებელი მოძღვრება. მაკურნებელი არა გრიპისაგან, ხო გესმით? არამედ მაკურნებელი იმ გაგებით, რომ ადამიანის შინაგანი სამყარო ხდება
ესეთი როგორიც ღმერთმა ჩაიფიქრა ჩვენ შესახებ. Და როცა ადამიანის შინაგანი სამყარო ხდება ისეთი როგორიც ღმერთმა ჩაიფიქრა, მისგან შორს არის ყოველგვარი გაცრუება და ყოველგვარი ნევროზული გამოვლინება. იმიტომ რომ ადამიანს აქვს მუდმივი მადლიერება, ადამიანს აქვს მუდმივი კავშირი, ანუ ლოცვა, და აქედან გამომდინარე ადამიანი არის მუდამ გახარებული. ამინ.